თბილისს ევროპაში ამერიკის შეერთებული შტატების არმიის მეთაური გენერალ-ლეიტენანტი მარკ ჰერტლინგი ესტუმრა გენერალი ჰერტლინგი საქართველოს თავდაცვის მინისტრ დიმიტრი შაშკინს შეხვდა. საქართველოს სამხედრო მაღალჩინოსნებთან შეხვედრისას განიხილეს საქართველოსა და ამერიკას შორის მიმდინარე სამხედრო თანამშრომლობისა და წვრთნების საკითხები. გენერალმა ჰერტლინგმა მადლობა გადაუხადა საქართველოს აისაფის მისიაში შეტანილი მნიშვნელოვანი წვლილისათვის. მარკ ჰერტლინგი პასუხისმგებელია ევროპაში ამერიკული ჯარების მეთაურობაზე და ოპერაციის კოორდინირებაზე 51 ქვეყანაში. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია საქართველოში კიდევ ერთხელ ჩამოსვლა. ჩვენ გვაქვს ძალიან წარმატებული ურთიერთობა საქართველოს შეერაღებულ ძალებთან. ერთად გავდივართ წვრთნას და ერთმანეთის პარტნიორები ვართ, რაც შემდეგ ბრძოლის ველზეც აისახება. ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ ჩვენი ურთიერთობით. ჩვენთვის არის უმნიშვნელოვანესი მათი მონაწილეობა ჩვენი ჯარის შექმნის პროცესში და ჩვენი არმიის განვითარების პროცესში. საქართველოს შეასრულებს ყველა ვალდებულებას, რომელიც ჩვენ გვაქვს აღებული ISAF-ის მისიის ფარგლებში